დღეს ერთი ვიდეო უკვე ჩავწერე და წეღან და ავტვირთე რა და ვფიქრობდი რომ საკმარისია რა დღეისთვის და შემდეგ მეორე ვიდეოს ჩავწერ ხვალ დავუშვათ ან ზეგან რაღაც. ბიჭო ვაიმე ისეთი რაღაცები ვნახე ეხლა სქროლვის დროს Facebook-ზე, TikTok-ზე და ასე შემდეგ პოსტები რომ არ ვიცი, ვიცინო, ვიტირო, რა გავაკეთო ვერ გავიგე. ანუ აი ეს ფასების აჟიოტაჟი რო წავიდა, რომ მაღალი ფასებია საქართველოში უფრო მაღალი ფასებია ვიდრე ევროპაში. საქართველოში ეს იზღირს და ევროპაში იზღირს და რატო ღირს, რატოა ესე მაღალი ფასები საქართველოში ვიდრე ევროპაში, ეს ტალღა შემოტრიალებულია ეხლა და ქოცების აი ცნობილი გამკლავებლები უკვე სად მივიდნენ, იცით და რეებს წერენ, რომ დაბალი ფასები გინდათ, ფასებზე ბევრს ლაპარაკობ და ძროხას რამდენი წველით და კვერცხი რამდენს და ქათამს რამდენი უვლით რაღაცას. ბიჭო, არ მინდა ეხლა ცოტა უხამსი სიტყვები ვთქვა, მაგრამ ხო არ გამოყლევდით ბიძიკო თქვენ რა ძროხას რამდენი წველის, რა ქათამს რამდენი, რა შუაშია საერთოდ რა, რას ბოდავთ, ჯერ აქედან დავიწყოთ. ესე იგი თუ არ გვყავს ძროხა და არ უვლით ქათამს და მაინდამაინც არ ვცხოვრობთ სოფელში, არ გვაქვს უფლება რომ რა ასტრონომიულად მაღალ ფასებზე ვისაუბროთ და პროტესტი გამოვხატოთ? ეს მესიჯ ბოქსი რომელმა კრეტინმა ჩაგიგდოთ, ეს ერთი. მერე მეორე, რა დონის კრეტინი უნდა იყო, რომ აი ეს გაიმეორო ეს ყველაფერი. მაგრამ კაი ჯანდაბას, ანუ საბოლოო ჯამში მიდიან იქამდე, რომ ქართველ კაცს არ უნდა ძროხის ყოლა, არ უნდა ქათამი, არ უნდა კვერცხი, არ უნდა ყველის ამოყვანა და ერგიდან და უნდა დაბალი ფასები. უხეს დამპალი ქართველი კაცი, ზარმაცი, მუქთახორა და ქართველი ადამიანების ლანძღვამდე მიიყვანეს ეს თემა. ბიჭო, თქვენ კაი ხალხო, რატო დაიწყეთ საერთოდ ეს თემა? ისე ბიჭო, გეგონებ, აი იმისთვის არის ეს თემა დაწყებული, იმიტომ დაიწყეთ ეს თემა სამი თვის წინ, რომ ბოლოს მისულიყავით იქამდე, რომ ქართველი კაცი გაგელანძღათ ზარმაცი, მუქთახორა, მუქთამჭამელი და პლუს რაღაც უსამართლო მოთხოვნების მქონედ გამოგეცხადათ. ეს იყო მიზანი ამ ყველაფრის? ვერ მივხვდი. ისა, მოდი შეგახსენებთ მეგობრებო რა. სამი თვის წინ ფასების იმის შესახებ, რომ საქართველოში ფასები არის უფრო მაღალი ვიდრე ევროპაში კონკრეტულ პროდუქტებზე და ასე შემდეგ, ზოგიერთ ისეთ პროდუქტზეც, რომელიც ვთქვათ ევროპაშიც ერთი და იგივე წყაროდან შედის, საქართველოში იგივე წყაროდან შემოდის და იქ დაბალია შედარებით ფასი საქართველოში მაღალია, ამის შესახებ საუბარი დაიწყო საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ. მან უცებ ერთ დღესაც გავიღვიძეთ და დახვდა ყველა სოციალურ ქსელებში ირაკლი კობახიძის მიერ ჩაწერილი ვიდეო, სადაც ის მთელი ნახევარი საათი თუ 40 წუთი საუბრობდა, როგორი მაღალი ფასებია საქართველოში და რომ ეს ესე არ უნდა იყოს, რომ ეს არ შეიძლება და მისი ინიციატივით შეიქმნა ეს პარლამენტში რაღაც ფასების დაწევის თუ რაღაცა კომისია, რომელიც აი ამ თემას ეხება, ხო, ფასების კომისიას რო ეძახიან, ჩვენ შევქმნით კომისიას, ჩვენ გამოვიკვლევთ რატო არის მაღალი ფასები, ჩვენ ამას ყველაფერს ფასებს დავწე, რაღაც შედეგი გვექნება, იძახოდნენ ირაკლი კობახიძე, მერე მისი თქვენ თვითონ, რომელიც ეხლა ქართველ კაცს ლანძღავთ, იმიტომ რომ ძროხას არ წველის თუ რაღაც კვერცხს, რაღაცა კლეობებს ლაპარაკობთ რა პირდაპირ რო გითხრათ. აი მაგარ კლეობებს ლაპარაკობ და რატო თუ გინდა მე ცალკე პირადად დამიკავშირდეთ, გეტყვით, იმიტომ რომ აქ ამდენი ახსნის უნარი არ არის, ისა რა ქვია, დრო არ არის. აი მაგარი გამოკლევებულები ხართ, ვინც არ უნდა იყოთ. ჩემი უახლოესი მეგობარი რო იყო, მაგარი გამოკლევებული ხარ, მაგას რო წერ, რომ თურმე რაღაც ფასები, თუ გინდა რომ დაბალი ფასები გქონდეს, ძროხას წადი მოუარე თუ კვერცხი სოფელში ქათამს დაადებინე, აი ამ კლეობებს რო წერთ, მაგრამ კაი თქვენ თქვენი დებილი აზრები თქვენ თუ შეინახეთ გავიგე და ან შეგიძლიათ აფქვიოთ ეს დაბალი აზრები, მაგრამ თვითონ ეს არ მესმის რა, რა მოხდა, ანუ მთელი ეს ამბავი წამოიწყეთ იმიტომ, რომ ბოლოს ქართველი მოსახლეობისთვის შეურაცხყოფა მიგეყენებინათ და გაგელანძღათ? ნუ ეხლა მე ხო არ მაბრალებთ ამ თემის წამოწევას ფასები, მე საერთოდ სიმართლე რო გითხრათ, მე პირადად ვფიქრობ, რომ მთავრობის ბრალი საერთოდ არ არის მაღალი ფასები, რაღაცა გლობალური პრობლემები, ამბავი ჰაი-ჰუი და იქნებოდა კაცო ეს მაღალი ფასები ვიღაცა დაიწუწუნებდა, ვიღაცა Facebook-ში დაწერდა და მე როგორც ხდება, იქნებოდა ეს თემა და იქნებოდა. რატო დაიწყო მაშინ ირაკლი კობახიძემ ამაზე აქცენტირება, რატო და თქვენ უწყობთ, აი რა მაგარი პრემიერი გვყავს, აი ნახეთ, ეხლა ნახეთ და აიბარებს ამ ბიზნესმენებს და ტყავს გააძრობს და ფასებს დააკლებინებს, თქვენ იძახოდით ამას. სამი თვე ბოდიში და ტვინი მოტყანით და ეხლა მიიყვანეთ ყველაფერი იქამდე, რომ ქართველი კაცი არის ზარმაცი, ქართველი კაცი არის მუქთახორა, ყველების მხანელი და დგახართ და ამ ნიადაგზე რომ თურმე ფასები სულაც არ ყოფილა დაბალი, ის ფასები სულაც არ ყოფილა მაღალი და ძალიანაც არაფერი მაღალი ფასები არ ყოფილა, ძალიანაც მშვენიერი ფასებია და ეს მუქთახორა ქართველები ითხოვენ დაბალ ფასებს და თან იქ უნდათ წამოწოლა ტელევიზორის წინ და ყველების მხანა და სოფელში წასვლა ძროხის მოწმელა არ უნდათ და თან დაბალი ფასები უნდათ ამ მუქთახორებს ამა დედამ. აქამდე მიიყვანეთ ეს თემა, ბიჭო, და რატო დაიწყეთ ეს თემა საერთოდ ამიხსენით? თუ ეს ჩვენ გვაბრალებთ, რომ ჩვენ ამოვაგორეთ ეს თემა და ჩვენ შევქმენით საპარლამენტო კომისია, მუქთახორა ქართველმა კაცებმა შევქმენით საპარლამენტო კომისია? დატიქით მაშინ და პრემიერ-მინისტრს გაუხურეთ და უთხარით, რომ რა გინდა, რას აწიე ეს თემა რატო აწიე, შე ასეთო და ისეთო, შენ მუქთახორა მეც საქმე არ ქონდა. აი რას ვამბობ, იცი, პარადოქსულ ტრაგიკომიზმამდე არის მისული რა ეს ამბავი და ცოტა ბიჭო, ცოტა წყნარად, ცოტა მშვიდად ბიჭო. ამ ლანძღვას მაინც დაანებეთ ხალხის და ვიღაცა თავს გაგიტეხავთ ერთხელ აი ეგეთი ყლეული პოსტისთვის. და მივმართავ კიდე ქართული ოცნების იქ რაღაც სტრუქტურებს, ეს ვიღაცე ესენი გააჩერეთ. ნუ გადავიდა ეს თემა რაღაცა საზიზღარ გულისამრემ ლანძღვაში, არავის ტრაკის საქმე არ არის, ვინ იცხოვრებს სოფელში, ვინ მოწველი ძროხას და ვის ეყოლება ქათამი და ვის არ ეყოლება საბაზრო ეკონომიკა ეგრეა. ხო არ გინდოდათ საბჭოთა კავშირი, კაცო? და ეს სოციალისტური წყობა ხო არ გინდათ და ეს ესეა. დამთავრდა და სახელმწიფო მიუხედავად ყველაფრისა ფასები უნდა არეგულიროს, ეს ასეა. მაგრამ ამასაც რო თავი დავნებოთ, რატო დაიწყეთ მაშინ ეს თემა საერთოდ, კაცო, რა გინდოდათ? მიზანი რა იყო, რომ ბოლოს ქართველი ადამიანები და ქართველი მამკაცები გელანძღათ და მუქთახორები გეძახათ. იმედია ეხლა იმას, რა ქვია, განათლების რეფორმამაც რო რაღაც პონტში ჩაიჯვას, ჩვენ არ მოგთხოვთ პასუხს რატო დაიწყეთ განათლების რეფორმაო, ჩვენ არ დაგვიწყია, წინასწარ გაფრთხილებთ და შეგახსენებთ, რომ განათლების რეფორმა ჩვენ არ დაგვიწყია, თქვენ გამოკვლევებულებო. განათლების რეფორმა დაიწყო მმართველმა პარტიამ, ქართულმა ოცნებამ. და თუ იქ რამე საბოლოო ჯამში რაღაცა ჩაჯმული იქნება, არ დაიწყოთ მერე ქართველ ხალხ, ქართველი კაცები, წაყველები, წამოწოლილები, დიპლომები უნდათ რაღაც სირობები. ნუ დაიწყებთ მაშინ ამ თემაზეც ლაპარაკს, რავი, არ მესმის, იცით რა არის? გარდა უსამართლობისა და რა გულისამრევი ლანძღვაგინებისა ქართველი ადამიანის, უბრალოდ პარადოქსული, ტრაგიკომიკური რაღაც თქვენივე დაწყებული, თქვენივე წამოწეული თემა, რომელიც იქადნებოდით, რომ აი ეხლა ნახეთ ბიზნესმენებს ტყავს გაძრობენ, თქვენვე მიყავთ იქამდე, რომ ლანძღავთ ქართველ ხალხს. შიგა გაქვთ ბიძიკო, თქვენ ცოტა შიგ მაპატიეთ, კარგად იყავით.